რაც შემადგენლობა სანტოსი. Here. აი და თუ რამე ისე დავიყვანეთ როგორ გარიყო. 22-იანების პოზიცია. ტრაქტორი რომელიმე მიმართულებაზე მუშაობს. ქალიც არის იქ ეტყობა რა გადადიან. იქიდან კიდე რაღაცა მოიტანა პარკი რა და მანქანაში დადო. მიუხედავად ბოლო დროს მომხდარი თავდასხმებისა, ქართველი სამხედროები მოტივირებულები არიან, ისინი არ შეუშინდებიან მოწინააღმდეგეს და პირნათლად შეასრულებენ დაკისრებულ ვალდებულებას. რაც მნიშვნელოვანია აისაპის მისიაში. ქართველი სამხედროების როლი და ქართველი სამხედროები წარმოადგენენ ქართულ სახელმწიფოებრიობას, ქართულ ძალას და ქართულ მოტივაციას ავღანეთის მისიაში.